Koshim Talidris, Dan Malobashi, Modulishano Bashi, Tartulios, Nabism Hardam, Jerebis Dart, Itwamim Dinari of Dart, Evstabi Modulishano Bashi, Dilis, Tildan Hamis, Tertmetsa, Tamdame, Opebotre, Maturisi, or Tartuli, Otsnabis, Dari, Kurizero Melitz, Structura Ship, Erdaber, Impertio, Risawat, Opodan Mirwanis. Rotsm Hardam Jerebi, Atshadaben, Dart, it was a Mat Tartul, Otsnebas, and the Pont Comartan, Urtirto Bishesa, Habit Hebotle. Givi Kurize Maya Adamia Manana Gurgenashvili Nukzar Belkania Marek Vashbegashvili de Tsira Goderzishvili. Es Adamiane Bigushin Modulishenobashi Motsmi Statusi Takit Hose, Olgari Aksagan Martabis Garishes Ionis. Kartulios Namisabri Givi Kurizek Structura Shipirdabis Savatum Opatan Mionis. Hardam Jerebis Ganshadabi Takit Hose Mat Pond Comactanda Kartulos Nebastan or Tirto Bishes Akebekit Hepatin. Motinebashi Vergat every Anibuli Vagis Offici. Gavt every Andi. ერთი ორი კვირა მეტი არ არის. აქციაზეც ვიყავი და ამა თუ ხარ კიდე წავალ მეთქი. Არანაირი დახმარება, არც ხელფასის სახით არ ამიღია. Რო გავიგეთ რომ ამასთან დაკავშირებით ორგანიზაცია კომაგი არსებობს ესეთი რომ რეპრესირებულებს ეხმარება, მივაკითხეთ იქნებ კანონის ფარგლებში ჩვენც რაღაც სახის დახმარება მიგვეღო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ რომ გუშინ მოწმის გამოძახების და დაკითხვის წესი დაირღვა. Აღნიშნავს ხალხის დაშინების მცდელობას უწოდებენ ადვოკატები. Ადამიანები მივიდნენ და მაშინვე უწყების ჩაბარება და მათი გადაყვანა პროცესის წარმოებელ ორგანოში ფაქტობრივად ერთ დროს მოხდა. Ანუ მათ გონივრული ვადა არ მიეცათ იმისა, რომ გამოცხადებულიყვნენ. Ამით ხდება მათზეც და იმ პირებზეც, სხვა პირებზეც, რომლებიც არ არიან აქტიურად ან რამე დაშინებიან. თორემ ეკითხებოდნენ უბრალოდ, ზოგადად ვინმე რამე ხო არ დაკვირდა. Უფლებადამცველი ლაშა ჩხარტიშვილის თქმით, ქართული ოცნების მხარდამჭერების დაკითხვა უსაფუძვლოდ მოხდა. Ეს ყველაფერი ისე არ დასრულდება და არა მხოლოდ ვანო მერაბიშვილი და მიხეილ სააკაშვილი აგებენ სამართლებრივ პასუხს უკანონო ბრძანებების გაცემისათვის და პოლიტიკური ტერორისათვის, არამედ მისი აღსრულებლებიც. Gushindeli dakitxvidan qvela mkhardamjeri 11 saatistvis gaatavisuples aktivistebidan saqiroebis shemtkhovashi dakavshirebas mkhlod Givi Kurizes shekhpirdnen.